ვეროსაგანი საკუთა მინისტრები ყავდა. დედოფლად არსებობა შეხება. უიას დაახალიდი შუქში ჩემი ხელით. პარტიის გასაგებია რომ ეს არ მოხდება, ქვენეს არ მოხდება, ეს გასაგებია, მაგრამ ეს არის ფაქტი. კედათან მივაყენებდი. კარგი, წააგეუბნებით. რატომ არის ხელისუფლებას გვინდა შევახსენოთ ვლადიმერ ბედუკაძე, ციხის სასტიკი კადრების ავტორი, რომელიც მთავარი პროკურორის წყალობით სრულად გათავისუფლდა პასუხისმგებლობისგან. დღეს ის თავს ჩვენს კოლეგას უწოდებს და მეტიც, მწამებელი დღეს უფლებადამცველის სტატუსით სარგებლობს. ბედუკაძე ხარ დასახლებულობი. ბედუკაძე ხარ თელი არსი, ხარ ბედუკაძე დაკოკილი. ყველა მოწმის, ქვენ ხართ ბედუკაძე, მაშინ ჩასვით ბედუკაძე ციხეში და ის ალაპარაკდება. ყოფილი გაიშნიკი, სადისტად ქცეული. კორუმპირებული ორგანიზებულ დანაშაულთა შეკრება ბედუკაძე ეს კაცი კორუმპირადისტი ას შემდეგ ეს რა ძნობის კაცი იყო კონკრეტულად ლაპარაკით წარმოუდგენელი სადისტი და მოძალადე ბედუკაძე ადამიანის უფლებების უხეში დამღვევის თავარი სადისტის ბედუკაძის შეწყალებას რომ თითქოს ბედუკაძე მეტი კადრი დადგა და დადგა და ამის გამოც დავსაჯოთ ის ადამიანები ვინც დაუკვეთა ვინც შეუკვეთა და გამოვიძიო და გავაკეთე ელისო კელაძე თბილისი საქალაქო სასამართლოში შევარი ლადო ბედუკაძისა და სააგენტო თბილისი 24-ის წინააღმდეგ შეიტანა. სახელმწიფო უშიშროების სამსახურმა ბინძური მეთოდებით მათი კონტროლირებადი მედიის მეშვეობით სადაც შედის ბედუკაძის ტელევიზია და ტელეკომპანია იმედი სამწუხაროდ დაიწყეს ემოქმედება მოსამართლეებზე უკვე შავი პიარის აგორებით. ჩვენ ვიხილეთ ბედუკაძის სააგენტოში გამოქვეყნებული მასალა, რომელიც სასაცილოა უბრალოდ მინიმალური ჟურნალისტური სტანდარტითაც კი. და მეორე ვიხილეთ საკვირველი სიმაღლეების დაპყრობა ტელეკომპანია იმედის მხრიდან, რომელმაც ეს მასალა არამხოლოდ სერიოზულად აღიქვა, არამედ კიდევ უფრო მეტად განავრცოს ყველაფერი. წოდებულ Viber სკრინებით ხელისუფლება საზოგადოებრივი აზრის მომზადებას იწყებს. მიმოწერის საქართველოში გავრცელებას ვლადიმერ ბედუკაძის და სხვა სახელისუფლებო მედია საშუალებები უზრუნველყოფენ. მხოლოდ ამის შემდეგ ასაჯაროებს პროკურატურა ინფორმაციას, რომ ზეწოლის შესახებ განცხადებებით შოთაძის უწყებას მოსამართლეებმა ჯერ კიდევ 3 კვირით ადრე მიმართა.